მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, სადაც სულ რამდენიმე წუთში გეცოდინება თვალინდელი დღის პროგნოზი. პროგნოზი, თუ როგორი იქნება თქვენი პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, როგორ წარიმართება, რა დიალოგი გელოდებათ, რა ურთიერთობა გელოდებათ, კარიერული წარმატებები, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა და კონკრეტული სიტუაციების მიმართ როგორ იქნებით და თვითონ როგორ წარიმართება ესა თუ ის პროცესი. ხვალ ოშაბაც, ყველარი კვირის პირველი დღე. ვნახოთ აბა როგორი ოშაბათი დღეც იქნება, ისეთი იქნება მთელი კვირა. ასეთი ნათქვამიც არსებობს. როგორი დღეც იქნება ოშაბათი, ისეთი იქნება, ისე გაგრძელდება მთელი კვირა. აბა ვნახოთ, რას გთავაზობს სწრაფი პასუხი ლენორმანისგან. ლენორმანის ორაკული ჩვენ გვანებივრებს ხშირად თავისი პოზიტიური ინფორმაციებით და იღბლიანი არკანების კომბინაციებით. აბა ვნახოთ, რას გთავაზობს ხვალინდელი დღისთვის ლენორმანის ორაკული. ვნახოთ, რას გთავაზობს. ზათხართ ნებისმიერ ინფორმაციისთვის. ტარო გვეხმარება ჩვენ, თუნდაც უარყოფითი ინფორმაცია იყოს, ჩვენ გვაფრთხილებს ის, გვაფრთხილებს, რომ რაღაც მოსაოდნე სიტუაციაში მოვიქცეთ აი ასე, რომ ვიყოთ უფრო ფრთხილად და ფრთხილად გავიაროთ. აბა ვნახოთ. აი ეს. ეს ინფორმაცია არის ნიშანი, რომ რაღაცისგან უნდა გაანთავისუფლოთ თქვენი ცხოვრება, რაღაცა ზედმეტობისგან, რაც თქვენ უკვე იცით, რასაც თქვენ უკვე გრძნობთ. ეს ზედმეტობა შეიძლება იყოს თქვენს პირად ცხოვრებაში, შეიძლება იყოს თქვენს კარიერაში და ბიზნესში, რაღაცა შეცდომებისგან განთავისუფლება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არგანი, რომელიც ჩვენ მიგვანიშნებს რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაზე, რომ იმას თუ მოვიშორებთ თავიდან, ჩვენ უფრო ამოვისუნთქავთ თავისუფლად, უფრო მეტი წარმატება მოვა, აი ამ რაღაცა პრობლემის მოშორების შემდეგ. ჩვენიერი გაფრთხილება იყო. შემდეგ, როგორი იქნება ზოგადად ორშაბათი დღე? პირადი საკითხები, ვნახოთ აბა. როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ხვალინდელ დღეს, ორშაბათ დღეს თქვენ ცხოვრებაში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა რეზონირდეს. ეს არის საჯარო გაშლა, არ დაგავიწყდეთ. ჩვენი არხი გამოწერილი აქვს 4000 ადამიანზე მეც უკვე. 4000 ადამიან გამომწერი ყავს ჩვენს არხს და წარმოიდგინეთ ახლა ეს ინფორმაცია 4000 ადამიანზე ვერ გავრცელდება და ვერ უკაცრავად ვერ რეზონირდება. ასე რომ ჩემო კარგებო, კიდევ ვიმეორებ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა სიტყვა, რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღოთ. თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი ინფორმაციაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მიხვდებით თქვენ თვითონ. ორშაბათი დღე. პირადი საკითხები. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს პირად ცხოვრებას, პირად საკითხებს, ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ნახოთ აბა. გადასარევი, შენიერი, ოჯახის შექმნაზეა საუბარი, ბედნიერებაზეა საუბარი, აი ნახეთ, ბედნიერებაზე და ოჯახებაზე. აბა ვნახოთ, აქ რისი თქმა უნდა ამარგანს. აი ამ ამას რისი თქმა უნდა, რაღაცა გზა. იცით რა არის, აი ამ თქვენს ურთიერთობას ანელებს და აფერხებს რაღაცა მოულოდნელი გზა, რომელიც გამოჩნდება მისი მხრიდან ან თქვენი მხრიდან. ეს აფერხებს, თორე სხვა ყოველმხრივ ჩვენივრად მიმდინარეობს თქვენი ურთიერთობა.
შეიძლება გამგზავრება მოგიწიოთ სადმე ან თქვენ ან მას. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება. ხვალ. ლენორმანის თვალით დანახული. ხვალ. ორშაბათი დღე. ბიზნესი, ფინანსები, კარიერა, საქმიანობა. როგორ ხედავს ორაკული. ნახოთ. ბიზნესი, ფინანსები, კარიერა. Ну, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე, სტაბილურად მიდის თქვენი საქმე, არაფერი სიახლეები, მაგრამ რაღაც ახალ ამბავს იგებთ, ახალ ამბავს იგებთ რაღაც გარღვევაზე თქვენ საქმიანობაში. რაღაც გარღვევასთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია კაპიტალთან. თქვენს კაპიტალთან. იახ. თქვენს კაპიტალთან არის დაკავშირებული ეს გარღვევა. მშვიდობიანად მოგვარდება. თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით და უკვე აი ამაზე გაამახვილებთ ყურადღებას, რომ ეს რამინაირად მოაწესრიგოთ. დანარჩენი მშვიდობიანად დასრულდება, ყველაფერი მოგვარებადია. მოაგვარებთ თქვენ ამბავს. ეს იყო კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. შემდეგ ჯანმრთელობა. ვინც ელოდება ხვალინდელ დღეს, რაღაც გამოკვლევების გაკეთება უნდა, ან ხვალინდელ დღეს ექიმთან წასვლა უნდა, ექიმის პასუხი აინტერესებს, გამოჯანმრთელება აინტერესებს, უკეთესად იმედი აქვს, უკეთესად გახდება ხვალ, უკეთესად იგრძნობს ას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს, აი ამ მიმართულებით, თქვენი გამოჯანმრთელების მიმართულებით, ორაკული როგორ ხედავს. ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი გამოჯანმრთელება. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. თქვენი შიშები ჩანს, თქვენი შიშები ჩანს თქვენს ჯანმრთელობასთან და თქვენს ავანტყოფობასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს შიშები, ეს თქვენ სიგვდილის შიში, გაივლის, შემოკარგო, გაივლის. რაღაცნაირად სტრესული მდგომარეობა ჩანს თქვენი და შიშებით ხართ აი ამ თქვენი ჯანმრთელობის თუ ავანტყოფობის მიმართ. Ну, гешиният, каргат იქნებით. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ჩამოიტოვებთ ამ ავადმყოფობას უკან და ჩანს აი აქ თქვენი მყარი ჯანმრთელობა, მყარი იმუნიტეტი, რომელიც აი დაგიცავთ თქვენ. აი ეს დაგიცავთ თქვენ, მყარი იმუნიტეტი. შემდეგი საკითხი. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებაში თქვენი ურთიერთობა, ადამიანების ურთიერთგაგება თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, ადამიანების ურთიერთგაგება თქვენთან მიმართებაში. ადამიანების ურთიერთგაგება თქვენთან მიმართებაში. ხვალინდელ დღეს, ორშაბათ დღეს, ვნახოთ აბა. მე ორშაბათ დღეებს რამდენიმე ვიდეო მაქვს ჩაწერილი. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. აი ეს ვიდეო, აი ეს ვიდეო ამ დასათაურებით, ვინც ნახავთ, ვინც აირჩევს თავისი თითით, მისთვის არის ეს ვიდეო. ხალხის ადამიანების ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში, ურთიერთგაგება. ურთიერთგაგება. ურთიერთგაგება მთლად ახლა ძალიან ჰარმონიული არ არის, მაგრამ ზოგადად თქვენ მაინც ახერხებთ ურთიერთგაგებას ადამიანებთან. რაღაც ახალ ამბავს იგებთ. მოწინააღმდეგეები ყავთ.
მაგრამ თქვენ მაინც პრინციპული ხართ რაღაცნაირად და იმარჯვებთ აი ამ კამათში, თუ იცით რა არის, ესენი შეიძლება იყვნენ ადამიანები ოჯახში, ოჯახის წევრები, აგრეთვე თანამშრომლები, სამსახურში, პარტნიორები, ბიზნეს პარტნიორები. თქვენ იმარჯვებთ ამ ადამიანებზე თქვენი პრინციპული მიდგომებით. შემდეგ კონკრეტული სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ხვალინდელი დღისთვის. ეს შეიძლება იყოს სასამართლო პროცესი, ან ელოდებით სასამართლო განაჩენს, ან რამე საბუთს, ჯანმრთელობის აი რო თქვენ ანალიზის პასუხებს, განკვლევების პასუხები, ექიმთან შეხვედრა, შეყვარებულთან შეხვედრა, დიალოგის შედეგები გაინტერესებთ ხვალინდელ დღეს, აგრეთვე კარიერა, ბიზნესი, ფინანსები გაინტერესებთ ხვალინდელ დღეს. მოკლედ, ყველაფერი, რასაც თქვენ გეგმავთ ხვალინდელ დღეს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ხვალინდელ დღეს თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს დაგეგმილ რაღაცა სიტუაციას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ზოგადად, როგორც პირველად ამოვიდა, ფრთხილად უნდა იყოთ რაღაცა დანაკარგთან. არის საუბარი თქვენს დაოჯახებაზედაც, მაგრამ რაც შეეხება კარიერას, აქ ფრთხილად იყავით. გამოიჩინეთ მეტი სიფრთხილე. და ეს გამოჩნდა კიდევაც კარიერაში, როცა ვსაუბრობდით ფინანსებთან და ბიზნესთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, როგორ დააღწევთ თავს ამას. შენივრად კარგად დააღწევთ თავს, გაიმარჯვებთ აი ამ პრობლემისგან, ამ პრობლემისგან განათავისუფლებთ აი ამ საქმიანობას, რა საქმიანობასაც ეწევით. და მოდით ვნახოთ იღბლიანი არკანების კომბინაცია, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ თქვენ ლენორმანის ორაკული. ვნახოთ ხვალინდელი დღისთვის, რა იღბლიან ხვალინდელი დღისთვის, ხვალინდელი ორშაბათი დღისთვის, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ორაკული. ვნახოთ, ხუთ არკანს ამოვიღებ და ამ ხუთი არკანიდან ვნახოთ რამდენი იქნება პოზიტიური არკანები და გაჩვენებთ იმ პოზიტიურ არკანებს და ის იქნება თქვენი. ისინი იმუშავებენ თქვენთან მიმართებაში. შვენიერი, აი ნახეთ, თქვენ გიახოვდებათ წარმატება. ბიზნესში, კარიერაში, ანუ როგორც ვთქვი, რაღაცა გარღვევა ჩანს თქვენს საქმიანობაში და აი იმ გარღვევას რომ მოაწესრიგებთ, წესრიგდება მერე ის ფინანსები, ის თქვენი საქმიანობა, ის ბიზნესი, ის კარიერა, ყველაფერი და ერთი გიორმაგდებათ შემოსავლები აი ამ პრობლემის მოგვარების შემდეგ. გიორმაგდებათ. ეს არის აი ესეთი იღბლიანი არკანების კომბინაცია, რომელიც ეხება ფინანსებს და ბიზნესს. ესეც ორშაბათი დღის პროგნოზი ჩემოკარგებო. არ არის აუცილებელი, ვინც ახლა მიყურებს, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. თვითონ შეხედავთ, თვითონ მიხვდებით, ვისედაც რეზონირდება და ვის სიტუაციასაც მიესადაგებოდა ეს ჩემი ნათქვამი და ეს ინფორმაცია. აი ესეთი იყო დღევანდელი ორაკულის გაშლა, ორშაბათი დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ, მადლიერება გამოხატეთ, ეს აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს
არხისთვის და მისი წარმატებისთვის. აქვე შეგახსენეთ ტაროსკარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, ვისაც გნებავთ. დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვავთ შეკითხვებზე, მიიღებთ ამ კონკრეტულ თქვენ შეკითხვებზე ინდივიდუალურად თქვენს ინფორმაციას. ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ გაფრთხილებული და შეიარაღებული და გეცოდინებათ თქვენ როგორ მოიქცეთ კონკრეტული სიტუაციის მიმართ, ან რა გელით, როგორ წარიმართება საქმიანობა, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა და ასე და ასე შემდეგ. პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი. დამატებით ინფორმაციებზე დამირეკეთ იმ ნომერზე, რომელიც რამდენიმე ხნის წინ მოგახსენეთ. კარგით, შემოკარგებო, ახლა კი დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ბედნიერი ორშაბათი დღე გათენებულიყოს, კვირის პირველი დღე. და წარმატებული კვირის პირველი დღე ყოფილიყოს თქვენთვის და ასეთივე წარმატებული ყოფილიყოს კვირის დანარჩენი დღეებიც. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.